გამარჯობა, ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით. დაგელოდებით ახლა რომ შემოგვიერთდეთ. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ხართ? მოგესალმებით. მიხარია თქვენი ხილვა. გამარჯობა, მითხარით პირველ რიგში ტრადიციულად თუ ჩანვარ ნორმალურად და როგორ ისმის ჩემი ხმა თუ შეიძლება ხმა მომაწდინეთ, რამდენად კარგად ისმის ჩემი ხმა და რამდენად კარგად ჩანვარ. Რომ პრობლემა არ შეგვექმნას კომუნიკაციის. თქვენ პასუხს დაველოდები და გადავალ მე უშუალოდ დღევანდელი პირდაპირი ჩართვის თემაზე. Მომწერეთ თუ შეიძლება ჩემი ხმა ისმის თუ არა და ნორმალურად ჩანვარ თუ არა. Კარგად ისმის. Ძალიან დიდი მადლობა. Მეგობრებო, დღეს იქნება გათამაშება თქვენი ყველაზე ესეთი შეკითხვა, ყველაზე ხშირად რაც ისმევა არის, გათამაშება იქნება თუ არა, როგორც ჩანს ძალიან მოგწონთ ჩვენი პროდუქცია და ჩვენც ყოველთვის ვცდილობთ რომ წაგახალისოთ ხოლმე გათამაშებებით და დღეს გათამაშება აუცილებლად იქნება და მანამდე სანამ გათამაშების საკითხზე გადავიდოდეთ, გეტყვით რომ ჩვენ დღეს გვაქვს მე-16 კატალოგის განხილვა, რომელიც აი ასე გამოიყურება და იმაც ვეტყოდი, ვისაც გათამაშება აინტერესებს, რომ დაგველოდეთ პირდაპირი ჩართვის ბოლომდე იმისთვის, რომ გაიგოთ თუ რა პირობა არის შესასრულებელი იმისთვის, რომ გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა და გაიმარჯვოთ. Მოდით დავიწყოთ. პირველ რიგში გეტყვით, რომ მე ვარ ანიბანი, ვინც არ მიცნობს და ძალიან სასიამოვნოა დღეს თქვენთან შეხვედრა. Ჩვენ დღეს განვიხილავთ Oriflame-ის ნომერ 16 კატალოგს. Და ეს კატალოგი ძალაშია ხვანდელი დღიდან, ანუ 16 ნოემბრიდან 5 დეკემბრის ჩათვლით 2020 წლის. Და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კატალოგში არის ის, რომ ძალიან ბევრი ფასდაკლებებია. Და ამ კატალოგს ქვია არა შავი, არამედ ფერადი პარასკევი. Და ორ სიტყვას გეტყვით შავი პარასკევის ტერმინის შესახებ, როგორც იცით, შავი პარასკევი არის დაკავშირებული დიდ ფასდაკლებებთან და ეს ტერმინი 60-იანი წლებიდან მომდინარეობს ამერიკის შეერთებული შტატები, ესე იგი ამ ფასდაკლების მდგომარეობას აღნიშნავს მადლიერების დღის შემდეგ პარასკევს. Და 60-იანი წლებიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში ესეთი დიდი ფასდაკლებები ხდებოდა ამ დღეს და მერე გაფართოვდა ეს და ევროპაშიც გადმოინაცვლა და ბევრმა ჩვენთაგანმა მის შესახებ ალბათ უკვე იცის და კომპანია Oriflame-ით თავაზობთ რომ ესე იგი შავი პარასკევი გაგრძელდეს ესე იგი ხვალიდან 16 ნოემბრიდან 5 დეკემბრის ჩათვლით, ანუ არა ერთი დღე, არამედ დაახლოებით 3 კვირის განმავლობაში, სანამ ეს კატალოგი იქნება აქტიური. Და მოდით ახლა მოგიყვებით ამ ფასდაკლებების შესახებ, სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ სიახლეებზე, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ბევრი ფასდაკლებაა და ადამიანებს, რომლებიც ესე ხშირად მოიხმარენ Oriflame-ის პროდუქციას, ძალიან წაადგებათ, ასე ვთქვათ, ეს ამბავი. ესე იგი, გადავშალოთ ჩვენი კატალოგი და პირველი რაც ხდება არის სუნამოები და სუნამოებზე არის ძალიან დიდი ფასდაკლებები, როგორც ხედავთ. Როგორც ვიცი, ამ სუნამოებს თავისი მომხმარებლები ყავთ, რომლებიც ეგრევე ხელახლა შეიძენენ, როგორც კი დაუსრულდებათ და შესაბამისად მათთვის იქნება ძალიან ხელსაყრელი ეს შემოთავაზებები. აი ესეთი ძალიან დიდი ფასდაკლებები არის, 50%-იანი ფასდაკლება არის მაგალითად აი ამ სუნამოზე. Და ასე რომ მიადევნეთ თვალყური, ესე იგი მერე შემდეგი ფასდაკლებები არის დივანის და ჯორდანი გოლდის დეკორატიული კოსმეტიკის პროდუქციაზე, ასე ვთქვათ, ტუშები, ფანქრები, აი ესეთი ძალიან საჭირო ნივთები, რაც გოგონებს ასე ძალიან სჭირდებათ. Და აქ სიახლეც არის ჯორდანი გოლდის, აი ამ
tucsacxebshi, tkheva tucsacxebshi, romdelsats autsileblat dges davtestavt, me dges tucsze ar misvi areperi da minda rom ai es siakhleebi movirgo, ase vtkvat, da tkvens minda rom ganakhot da daganakhot da shemdegi, ese igi rats pastaklebebtan dakavshirobit mindoda rom metkva aris is rom vints aris wellnessis momkhmarebeli da vitsi rom wellness zalyan bevri momkhmarebeli qavs, mat shoris ert-erti metsvar, imitom rom es aris არაჩვეულებრივი ხაზი, რომელიც არის შემუშავებული ჩვენი ჯანმრთელობისთვის და მასში შედის ძალიან ბევრი მულტივიტამინური კომპლექსები, კვებითი დანამატები, ომეგა-3-დან დაწყებული ასტაქსანტინით დასრულებული, ისინი ზრუნავენ ჩვენს თმაზე, ფრჩხილზე, შინაგან ჯანმრთელობაზე, ის რაც გარეგანად გამოხატულია, ასე ვთქვათ და მოკლედ შეგიძლიათ რომ აი ესეთი ნაკრებები შეიძინოთ wellness-თან ერთად, ანუ ეს არის შამპუნი, ეს არის კბილის პასტა, რომელიც არის არაჩვეულებრივი და მე მას ვხმარობ ყოველდღურად და შემიძლია რომ ძალიან ესეთი რეკომენდაცია გავუწიო. Swedish Spas ხაზის წარმომადგენლები, რომლებიც ჩემთვის ძალიან საყვარლები არიან ასევე, გარდა იმისა რომ არაჩვეულებრივი სურნელი აქვთ, ისინი არაჩვეულებრივად აკეთებენ თავიანთ საქმეს და საქმიანობას. Da, ეს მინდოდა მეთქვა ფასდაკლებებთან დაკავშირებით, თუმცა აუცილებლად ხელში ჩაიგდეთ კატალოგი ან შევძანდით Oriflame-ის ონლაინ გვერდზე, სადაც კატალოგი არის ელექტრონულად მოცემული და გადახედეთ, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება აღმოაჩინოთ უამრავი ნივთი, რომელიც თქვენთვის საყვარელია, იმდენად ფასდაკლებული, რომ ძალიან კმაყოფილი და გახარებულიც დარჩეთ. Მოდით ახლა გადავიდეთ სიახლეებზე. Da, თან სიახლეებთან ერთად, მე მოგიყვებით კიდევ რის შესაძლებლობას გვაძლევს ჩვენი კატალოგი და მოდით პირველი სიახლე, რომელიც დღეს ჩვენ უნდა განვიხილოთ, იყოს აი ეს ჯორდანის ტუჩსაცხების სერია, ხევადი ტუჩსაცხების, რომელიც აი ასე გამოიყურება და მე აქ მაქვს 4 ფერის წარმოდგენილი. აი ესეთებია. უაი, გადადა. აი ესეთები. Და მოდით ახლა თითოეული მათგანი მოვირგოთ. აი ესეთი შეფუთვით არის წარმოდგენილი. ბოლოში ფეიდი აქვს, ასე ვთქვათ, და გადადის იმ ფერში, რომელიც შიგნით აღმოჩნდება გახსნისთანავე. Მინდოდა რომ პატარა unboxing-ი ვითაც ყოფილიყო ჩვენი დღევანდელი პირდაპირი ჩართვა და ამიტომ გადავწყვიტე რომ პირდაპირ ლაივის დროს ამოვიღო ყუთებიდან ჩემი სიახლეები და გაჩვენოთ თქვენს. აი ესეთი 4 ფერის ტუჩსაცხი გვაქვს, ახლავე მოვაახლოვებ და თქვენ უფრო უკეთ დაინახავთ. აი ესეთი ფერებია. ეს არის ყავისფერი, ეს არის შინდისფერი, ეს არის ღია ნიუდი, ასე ვთქვათ, და ეს არის მოვარდისფრო ნიუდი. მოდით ახლა მე აქ მაქვს აწაწუნა სარკიანი ჯორდანის ტონალური, რომლის საკესაც გამოვიყენებ იმისთვის, რომ თითოეული მათგანი ტუჩზე დავიტანო და კომენტარებში დამწერეთ თქვენი აზრით, რომელი უფრო მომიხდება. მაგრამ მოდით ასე გავაკეთებ დღეს. აი ამ ორ ფერს და ამ ორ ფერს დავაჯგუფებ, იმიტომ რომ ისინი ძალიან მოუხდება ერთმანეთს და ომბრეს სტილში გავიკეთებ ტუჩს, იმიტომ რომ ცალკე ღია ფერები მგონია რომ ტუჩისთვის ძალიან ფერმკრთალი იქნება და ცალკე მუქი ფერები ძალიან მუქი იქნება კონტურის გარეშე. იქიდან გამომდინარე რომ მინდა რომ ზუსტად პროდუქტი როგორია დაგანახოთ, კონტურს არ ვიხმარ, პირდაპირ გამოვიყენებ აი ამ პროდუქტებს და ამიტომ დავაჯგუფებ, ამ ორს ერთად გამოვიყენებ და ამ ორს ერთად. იმისთვის რომ თქვენ ნახოთ ღია ფერიც როგორია, იმიტომ რომ მუქი უფრო მკვეთრია და უკეთ დაინახავთ და ღიაც დაგაინტერესებთ ალბათ, მოდით ჯერ ავიღოთ ღია ფერი და გადავისვათ ტუჩის შუა ნაწილში. მას ქვია soft rosewood, ესეთი სახელი აქვს. არაჩვეულებრივი სურნელი აქვს, მინდა გითხრათ, როგორც იცით, თუ აქამდეც მიყურებით, გეცოდინებათ, რომ სურნელებზე ძალიან სერიოზული გართულება მაქვს და ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე, როდესაც პროდუქტს სასიამოვნო სურნელი აქვს, ანუ ჩემთვის სასიამოვნო ნიშნავს არც თუ ისე მომაბეზრებელს და ნაკლებად ინტენსიურს და უფრო ესეთი სისუფთავის და მსუბუქი სურნელების მქონე პროდუქტებს.
ასე რომ ჯერ ვიწყებთ ღია ფერის ტუჩაცხიდან, მხოლოდ მხოლოდ იმიტომ რომ თქვენ ნახოთ თუ როგორია ის ტუჩზე დატანილი, თუმცა როდესაც ომბრეს სტილში ვაკეთებ ხოლმე ტუჩის მაკიარს, ყოველთვის ჯერ მუქი ფერით ვიწყებ და შემდეგ ვუსვამ ღიას. მაგრამ ასე ნაკლებად თვალსაჩინო იქნება და შესაბამისად ამიტომაც ვიწყებ ჯერ ღია ფერით. Ძალიან სასიამოვნო ტექსტურაა. Ai ეს გამოიყურება. Ფაქტობრივად იმდენად საინტერესო და ლამაზი ფერია, რომ მეგონა კონტურის გარეშე ძალიან გააფერმკრთალებდა ტუჩეს, თუმცა აი ახლა გაჩვენებთ და თქვენც ნახავთ, რომ მის დამოუკიდებლად ტარებაც საკმაოდ მისაღები იქნება. Ай, ესე გამოიყურება ჩვენი მოვარდისფრო ნუდი ჯორდანის სიახლე ახალი ტუჩსაცხი. Და შემდეგი ტუჩსაცხი, რომელსაც ჩვენ ახლა დავიტანთ ჩემს ტუჩებზე, არის აი ასეთი შინდისფერი, მოწითალოში გადადის, ძალიან ლამაზი ფერია და მას ქვია Velvet Wine. Და ფიქრობ, რომ ის ძალიან ინტენსიური იქნება და ამიტომ მინიმალურად ვეცდები მის გამოყენებას. აი ესე გამოიყურება გამშრალი უკვე ჩემი ტუჩსაცხი. Ძალიან მალე შრება და ძალიან ერთგვაროვანია ტუჩზე, როგორც ხედავთ, ანუ ღარებში არ ჯდება. Და გარე პერიმეტრზე გადავინაწილებ აი ამ ფერს, რომელიც ასევე ძალიან ლამაზიაო. კი, ნამდვილად ძალიან ლამაზია, სინამდვილეში უფრო ლამაზია, ეკრანზეც ლამაზი ჩანს, მაგრამ აი ესე უფრო ლამაზია და ამგონი ამით კიდე უფრო ლამაზი იქნება. მოდით აბა ვნახოთ ერთად. აი ესე გაიგინე. კაი, საყურე ხშირად ტუჩაცხვის დატანის პროცესში მიშლის ხოლმე ხელს. სხვათა შორის ძალიან ინტენსიურია და წებოვნება ხომ არა ტუჩსაცხსო? არა. თავიდან როდესაც დაიტანთ, სველია, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არის სველი პროდუქტი, მაგრამ როგორც კი შრება, ეგრევე თითქოს ტუჩზე არც არაფერი ხსნიოთ, აი ესეთი შეგრძნებაა. ნიკაპზეც მიმეცხო. აი ასეთია შინდისფერი ტუჩსაცხი. მე ძალიან მომწონს. ძალიან ლამაზია მართლა. აი ესე გამოიყურება. არ დაგავიწყდეთ, რომ კომენტარებში მომწეროთ თქვენი აზრით ყველაზე მეტად რომელი ფერი მომიხდა. ყოველთვის საინტერესოა ხოლმე ჩემთვის თქვენი აზრი. ეხლა ავიღებ D1-ის აი ესეთ ორ კომპონენტიან მაკიაჟის მოსაშორებელ სითხეს, იმისთვის რომ სახიდან მოვიშორო ჩემი ეს ტუცაცხი, იმისთვის რომ შემდეგი დუო ვცადო, ასე ვთქვათ, ამისთვის ისევ და ისევ დამჭირდება სარკე. თან გეტყვით იმას, რომ ჩემი ოჯახის წევრებისთვის მინდა და შემერჩია რამდენიმე საჩუქარი ორი ფნეიმიდან, თან თუმეტეს, როდესაც ასეთი ფასდაკლებებია და ამდენად კარგი პროდუქტები და ამდენად კარგი პროდუქტი საჩუქრისთვის, ამდენად ბიუჯეტური ფასი ღირს და შევარჩიე კიდეც რამდენიმე საჩუქარი ჩემი ოჯახის წევრებისთვის, დედასთვის, ბებიასთვის და ჩემი დისთვის და მასაც აუცილებლად გაგიზიარებ. სხვათა შორის ესენიც სიახლეები არის და თან ძალიანაც ესე ბიუჯეტური სიახლეები და ძალიან კარგი, რაც თავარია. შემდეგი, რომელსაც ჩვენ დავტესტავთ, არის
Failure nude, failure nude, ese kuya. Da aris klasikuri nude. Ai ese gamoiqureba. Mi mgoni es ghia peris uchsatskhebi. Konturis garishats zalyan bunebrivat chdeba tuchse. Întâm rom, zalian mom, ce o să zic? Zam bune privia, ha? Ai să tit costuțe, a țara peri misuia, arada, aș carat, tu ce smot sulă, bați cazuri de liada, a ța ucră de asrule, bus, cauz ce mi machiaj, ha martalia. Da, bolos, delicious chocolate, ese cuia, ese aris avis peri, ai să tip, nemă didari avis peri, ai să tip peri saris. Da, modit ehla eseț David Anot, da. Mere davelo dabi, romeli upro metat mogeconat tkuens azrs. Zalia lamazi qavi kheria. Me zalia mogeconat. Ai să cade perimetru de. Titit ca da un inațile. Imităm un țalian intensiuria, da. Im și-am trăit un tlianat ca da visual. Ubrală tapara o scems nudes. Ai să gamă i ureba. Ce-i avis perim. Țalian momțans, da, peria, da, ptova nebuli, var ce mă megobrebo, am tuțat schebit. Modi ეხლა მე სულ ცოტა ღიაფერს დავიმატებ ჩემს ტუჩზე, იმიტომ რომ ძალიან მუქად არ ჩანდეს კადრში ჩემი ტუჩი, იმიტომ რომ მთელი ლაივი ჩვენ კიდევ წინ გვაქვს და მინდა რომ ძალიანაც წარმოსადეგად გამოვიყურებოდე. Და კიდევ ერთი სიახლე, რომელიც ახლავე მინდა განვიხილო, იმიტომ რომ ისევე როგორც Tuci s-a scutat dacă au și răbit, tuci s-a scriar conda, dat anili, ce-mi se tuci a zis, imitam rom, mind-o de rom, dame testa, ahali, tuci s-a scădit, a se vede tuci sarma, cu dat anili, ce-mi se toale, pzec, am zame pze, imitam rom, ahali tuci guaps, da, tanat s-a zis, ori component iani, a se scuat, da, zalia mind-o de rom, a se pierde pe ceartoși. Tamet este estuși, simarte rompit hrat, metuitonac, pirulat hedav, metuitonac argamum irenebia, da, am moment, suelo de vodi, mistus rom, etat, coina hrat, urogoria, estuși, sinam duleși. Rad șeheba catalog, modite hlačoim catalog și modzeb not estuși, mistus rom, prometi informația șevit od mis șesaheb. Ერთი წუთით, ერთი წუთით, ახლავე მოვძებნით. Აი ეს ტუში არის ორი სხვადასხვა ეფექტი აქვს, ნახეთ. Აი ესე გამოიყურება კატალოგში. Ესე იგი მას აქვს ორი ფუნჯი. Პირველი 60%-ით უფრო აგრძელებს ჩვენ წამწამებს და მეორე 11-ჯერ მეტ მოცულობას ანიჭებს მას. Არის შავი ფერის და გამოიყურება აი ასე. Modit ახლა ჯერ აი ეს პირველი ნახოთ. აი ეს მოკლე ხელის მოსაკიდიანი არის ის რომელიც აგრძელებს წამწამებს. Და აი უფრო მსხვილი რომელიც არის ბუთქუჩა ეს წამწამებს უფრო მეტ მოცულობას აძლევს. Მოდით მე ახლა მოვიწერი კამერასთან. Ახლოს თქვენთან, აი ამდენად ახლოს მოვალ, იმისთვის რომ ჩვენ ერთად ვნახოთ თუ როგორი ეფექტი ექნება ჩვენს ახალ ტუშს. Მოდით ვნახოთ ერთ თვალზე, დავიტანოთ მხოლოდ დამაგრძელებელი. Მეორეზე მხოლოდ მოცულობის მოსამატებელი და ვნახოთ თუ
რა განსხვავება იქნება მათ შორის. Ფაქტია, რომ დამიგრძელა წამწამი ნამდვილად, ანუ ამასთან შედარებით ეს აშკარად შედეგია. Და ახლა მოდით მეორე თვალზე ვნახოთ როგორი მოცულობა ექნება ჩემს წამწამებს ამ ტუშის დატანის შემდეგ. Იმედია ჩანს და ხედავთ, ხო? Ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩანს ის, რაზეც გესაუბრებით. Მომწერეთ, თუ შეიძლება დამაიმედეთ, რომ თქვენ ხედავთ იმას, რაზეც მე გესაუბრებით. Კი, ნამდვილად ასეა. Აი ნახეთ, აქ უფრო მეტი მოცულობაა, აქ უფრო მეტი სიგრძეა. Მოდით ახლა გადაусვათ მოცულობის მოსამატებელი ჩვენს დაგრძელებულ წამწამებს, იმისთვის რომ ნახოთ ორივე ერთად რამდენად საინტერესო შედეგს მოგცემს. ნამდვილად შვენიერი ტუშია, მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო. Და დამაგრძელებელი გადაусვათ მოცულობით და ნახოთ თუ დააგრძელებს კიდე უფრო მეტად. Შვენიერი ტუშია, მინდა გითხრათ, ძალიანაც მომწონს. Რეკომენდირებული ანიბანისგან. Აშკარად ჩემი ვიზუალი ამ ტუშმა და ამ ტუჩსაცხმა შეცვალა, ხო? Ანუ ჩემს მაკიაჟს ბევრად უფრო დასრულებული შეხედულება მისცა. Ასე რომ, შემდეგი სიახლე ტუში და ნამდვილად დატესტილია და რეკომენდირებულია. Მოდით ახლა გავაგრძელოთ და მოდით ახლა გავაგრძელოთ ძალიან ჩემთვის ძალიან საყვარელი თემით. Მე ძალიან მიყვარს როდესაც ადამიანებს ჩუქრის აჩუქრებს. Ეს არის ჩემი საყვარელი მდგომარეობა და ჩემი ჰობი ერთგვარი. შესაბამისად, ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ ჩემი საჩუქრები გავალამაზო და ლამაზ ასე ყუთში ან ლამაზ ესეთი ქაღალდის ჩანთაში მოვათავსო. Და ლამაზი საჩუქარი და ლამაზი ჟესტი ლამაზადაც შეგხუთო ასე თქვა. Და ეს კატალოგი ორიფლეიმის ჩვენ გვაძლევს ამის შესაძლებლობას და ჩვენ გვაქვს სამი ულამაზესი საჩუქრე ჩანთა. Ახლავე გაჩვენებთ სამივე მათგანს, რომელი უფრო მომწონს, სიმართლე რომ გითხრათ, ჯერჯერობით ვერ ჩამოვყალიბდი, მაგრამ სამივე ჩემთვის საყვარელი ადამიანისთვის მინდა და ამიტომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს. Პირველი არის აი ესეთი საახალწლო, ვითომ ნაძვის ხე არის ლენტით გაკეთებული, ძალიან ლამაზია. მეორე არის აი ესეთი საჩუქრების მოოქროსფრო ფერებში. Და მესამე არის ალბათ მაინც ეს არის ჩემთვის ყველაზე მომხიბლავი, იმიტომ რომ ჩემთვის სილამაზე არის უბრალოებაში და აი ესეთი ნაძვის ტოტი თავისი წიწვებით და თავისი პაწაწუნა გირჩით ძალიანაც მომწონს. Და ამ სამი ჩანთისთვის მე მაქვს სამი საჩუქარი. Ეს არის ორიფლეიმის აქსესუარები, ეს არის ბებოსთვის და ეს არის დედასთვის. Და ჩვენი საყვარელი სუნამო All or Nothing, რომელიც არის ახალი არომატი, რომელიც შედგება ორი კომპონენტისგან და მოდით ახლა მე ამას გავხსნი და იმედი მაქვს რომ ჩემი და არ მიწყენს, იმიტომ რომ მანჩინაურია და ეს რაღაცა გამჭვირვალე პარკი თუ ექნება შემოხსნილი იმისთვის, რომ თქვენ გაცემოთ, არ ამგონია რომ გაბრაზდეს. აი ესეთი შეფუთვა არის, აი ასე გამოდის და აი ასე გამოიყურება ჩვენი სუნამო All or Nothing. ახლა მე თქვენ გაჩვენებთ, ოღონდ ერთი წუთი თუნდა დამელოდოთ ამის მეორე ნაწილს. Zustat erti tsuti damelodat. Movedi. Ai es aris meore natsili. Moklet. Es aris sunamo, romeli chedgeba ori komponentisgan. Es aris erti, es aris meore.
თქვენ შეგიძლიათ რომ ესენი დამოუკიდებლადაც გამოიყენოთ, ანუ ცალკე სხვადასხვანაირი სურნელი აქვს აბსოლუტურად და შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ ერთადაც და ურთიერთქმედებაში კიდევ სხვა არაჩვეულებრივ სურნელს გვაძლევს და ქმნის. ახლავე გაჩვენებთ კატალოგში როგორ გამოიყურება ეს სუნამო. Კატალოგში ისე გამოიყურება, რომ ნამდვილად მოგინდებათ თქვენი ხელები მასზე, რომ თამაშოთ, ასე ვთქვათ. აი, ასე გამოიყურება. შეგიძლიათ იპოვოთ. აი, ესეთ ჩანთის ფორმის ბოთლში არის მოთავსებული და ძალამაზი, აი, აქ წერია, რომ ერთმანეთს თუ შეურევთ, კიდევ უფრო უკეთეს და სხვანაირ სურნელს მიიღებთო. Ასე რომ, ჩემო მეგობრებო, ეს საჩუქარი ჩემს დაიკოს. აი, ესე ისე თავის კოლოში ჩავდოთ და ჩემს დაიკოს, რადგან ოქროსფერებში არის გადაწყვეტილი ეს სუნამო, მეც ავიღებ ოქროსფერებში გადაწყვეტილ სასაჩუქრე პარკს. აი, ესე გამოვიწევ ხელებს და მოვათავსებ სუნამოს მასში. Da, ერთი საჩუქარი მზად არის. Რაც შეეხება შემდეგ საჩუქარს, შემდეგი საჩუქარი არის ულამაზესი საათი, რომელიც აი ასე გამოიყურება. ნახეთ რა ლამაზია. ეხა ამოვიღებ მე ამას 5-დან, იმიტომ რომ კარგად დაგანახოთ თუ როგორ გამოიყურება, იმიტომ რომ ის მარგალიტისებრ დეტალებს შეიცავს, რაც არის ძალიან ლამაზი. Da, ზუსტად ჩემი დედიკოს გემოვნებაში ჯდება. Და ძალიან გამიხარდა, როდესაც დავინახე ამ კატალოგში ასეთი ნივთი. აი, ასე გამოიყურება. ძალიან ლამაზია, ხო? მოდით, ხელზეც გავიკეთებ და ისე გაჩვენებთ. Ons jerna შევძლო ეს. ყველაზე მოუხერხებელი ადამიანი არის, რომ იცოდეთ თქვენს წინაშე წარმოდგენილი ჩემი სახით. Და ისიც მომიყევით, რომელი საჩუქარი მოგეწონათ ყველაზე მეტად, რომელს ისურვებდით თქვენ. Და არ დაგავიწყდეთ, რომ ჩვენ ამ პირდაპირ ჩართვის ბოლოს გათამაშება გვექნება და დაელოდეთ მას იმისთვის, რომ მიხვდეთ და იცოდეთ თუ როგორ უნდა მიიღოთ მონაწილეობა ამ გათამაშებაში, იმისთვის რომ გაიმარჯვოთ და მიიღოთ საჩუქარი თქვენს. აი, ასეთ პარკში ჩადებული პირდაპირ სახლში მოგართვან, სადაც თქვენ ცხოვრობთ. აი, ასე გამოიყურება ჩემო მეგობრებო ეს საათი, რომელიც არის ულამაზესი. არ ვიცი ახლა თქვენ რამდენად კარგად ხედავთ აქ. ძალიან ისეთი რეალისტური მარგალიტები აქვს, ზე უამაზესია და მე ახლა ამას მოვიხსნი იმისთვის, რომ დავაბინავო ისიც და გავამზადო, რომ ვაჩუქო ჩემს დედას და გავახარო. აი, ესე ძალიან მარტივად იხსნება, უბრალოდ მე ვარ ძალიან მოუხერხებელი, კიდევ ერთხელ გეტყვით ამას. ისევ და ისევ მოვათავსოთ თავის სპეციალურ ჩასადებში, იმიტომ რომ ესე უფრო ლამაზია და უფრო საჩუქრის შეხედულება აქვს. ისევ და ისევ თავის ყუთში ჩავდოთ, დავახუროთ თავსახური, შევაცუროთ კოლოფში და აი ესე ნაძვისხის წითელ ახალდის ჩანთაში მოვათავსოთ სასაჩუქროში, რომელიც არის მართლა ძალიან ლამაზი და ძალიან მომწონს და გონია, რომ მისი სხვა დატვირთვით გამოყენებაც შეიძლება ესთეტიკის მოყვარული ადამიანებისთვის. მეორე საჩუქარიც მზად არის. Და მესამე, რომელიც არის ასევე ულამაზესი და შევარჩიეთ ჩემი ბებიისთვის, რომელიც არის ესეთი ღია ფერებში არის, თმა აქვს რაღაცა, აი რაღაცნაირი მოთეთრო მოვარდის პრომოქერაოთ აქვს შეღებილი, მოკლე ჩეჭრილი და ძალიან ლამაზი ქალბატონია და ვფიქრობ, რომ ძალიან მოუხდება აი ეს სამეული. ნახეთ, ულამაზესი საყურეებია. აი ესეთი ფერის. ძალიან ლამაზი და მდიდრული შეხედულების და აი ესეთი ყელსაბამი, რომელიც არის ასევე ულამაზესი. ერთი წუთით გაჩვენოთ წაღმა. აი,
ძალიან ძალიან ლამაზი. ისიც თავისივე ჩასადებშია. დავაბრუნოთ უკან და ჩემს საყვარელ ჩემს ფავორიტ ქაღალდის ჩანთაში ჩავდოთ და გავამზადოთ ისიც საჩუქრად. აი ასე. მესამე საჩუქარიც მზად არის. ასე რომ მე მაქვს სამი საჩუქარი და სამი ძალიან ბედნიერი ადამიანი ჩემი ოჯახიდან. შესაბამისად მე სამჯერ უფრო ბედნიერი ვარ. ვიდრე ვიყავი გუშინ. შემდეგი, რაზეც მინდა, ხო, ჯერ პირველ რიგში მინდა რომ ეს ყველაფერი მე თქვენ კატალოგშიც გაჩვენოთ, იმიტომ რომ თქვენ მე რომ ვერიპოვოთ ძალიან გული დამწყდება და ამიტომ მე ხლა შევეცდები რომ მოვძებნო ეს თქვენთვის წინასწარ აქ მაქვს მე ჩანიშნული სად რა არის რომ გაჩვენოთ რომ უფრო მარტივი იყოს თქვენთვის მოსაძებნად. აი ეს არის საათი რომელიც 99 გვერდზე არის კატალოგის. ეს არის საყურეები და ყელსაბამი. და მესამე რაც იყო, უკვე გაჩვენეთ. ოლორ ნახავ, ხო? ხო, ის უკვე გაჩვენეთ. კარგი. მოდით ახლა გავაგრძელოთ და შემდეგი ახლა აქ რაც დას ყველაფერი არის ჩემი. და ამიტომ ესე ძალიან დიდი სიამოვნებით განვაგრძობ მათზე საუბარს. მაგრამ სანამ მათზე საუბარზე გადავიდოდეთ, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მე-16 კატალოგი, ისევე როგორც ბევრი წინა კატალოგი, თქვენ გაძლევთ იმის საშუალებას, რომ გახდეთ ქველმოქმედები. და მე ახლა მინდა რომ გაჩვენოთ ის გვერდები, ამოწერილი მაქვს სპეციალურად და ის პროდუქტები, რომლის ყიდვის შემთხვევაშიც თქვენ მოხვდებით საქველმოქმედო ფონდში, ანუ თქვენი თანხა ნაწილი გადაიწყება საქველმოქმედო ფონდში და ისინი დაეხმარებიან first step, ასე ქვია, ამ დაწესებულებას, რომელიც მუშაობს განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებისთვის და მათ განათლებაზე, განვითარებაზე და ჯანმრთელ არსებობაზე ზრუნავს, ასე ვთქვათ. და თქვენ შეგიძლიათ რომ ამის მონაწილე გახდეთ და მე ახლა გეტყვით იმ პროდუქტებს, რომლის შეძენის შემთხვევაშიც თქვენ ხდებით ავტომატურად ქველმოქმედების მონაწილე. ეს არის აი ესეთი tender care-ის ბალზამი, რომელიც გამოიყენება გაუხეშებული ნაწილების დასარბილებლად და არის არაჩვეულებრივი. მე მაქვს ყველანაირი არომატის და ყველას აქვს არაჩვეულებრივი სურნელი, შეჭმა მოგინდებათ, ისეთი კარგია. მეორე არის wellness-ი, აი ნახეთ. აი აქ. აი ამაზე არის საუბარი. მიადევნოთ ხალხური. მესამე არის მე 60 გვერდზე. ჩემი საყვარელი თავის მოვლის ხაზი Botanicals, რომელიც 95% ნატურალური ინგრედიენტებისგან შედგება და არის არაჩვეულებრივი. უფრო სწორად 97% უკაცრავად, 95-ით კი რა, 97% ის შეიცავს 8 მინერალს, რომლებიც ერთმანეთთან ისე ურთიერთქმედებენ, რომ არაჩვეულებრივი ესეთი ეფექტი აქვს ჩვენს სილამაზესა და ჯანმრთელობაზე. არაჩვეულებრივი შამპუნი აქვს, რომელიც მომეხმარა იმაში, რომ ყოველდღიურად ჩემი თავის ბანის რუტინა, დღეგამოშვებით რუტინაში გადამეცვალა. არაჩვეულებრივი თხევადი საპონი აქვს, რომელსაც ვიყენებ და ძალიან კმაყოფილი ვარ და სხვა ფაქტობრივად ვეღარაფერს ვიყენებ და ის არის ჩემი ფავორიტი. ასევე აქვს აი ასეთი მყარი საპონიც, რომელშიც შიგნით არის მოთავსებული რაღაცა ნაწილაკები, რომელიც თან სკრაბის ფუნქციას ასრულებს და თან არის არაჩვეულებრივი. აქვს ხელის კრემი, რომელიც ეხლა ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ ამ სიცივეში ხელები სკდება, გინდა არ გინდა, და თმის ბალზამი, რომელიც ბოლოებში ვისვამ ხოლმე და მირბილებს არაჩვეულებრივად თმას. სულ მომთქმელად ველოდები, როდის გამოვა ამ ხაზის ახალი პროდუქტები, იმიტომ რომ რეალურად იმდენად საკუთარ თავზე გამოცადე და იმდენად ყოფილი ვარ, რომ ერთი სული მაქვს, რომ უკეთესი და უკეთესი და უფრო მეტი და მეტი პროდუქტები შემოგთავაზონ და თქვენ გეძლევათ საშუალება თუ შეიძლება ამ პროდუქტებს, რომ ქველმოქმედებაში მიიღოთ მონაწილეობა, რაც არის არაჩვეულებრივი, ხო? ნამდვილად ასეა. შემდეგი, რაც არის ეს საბავშვო ხაზი,
რაც 95%-ით ბუნებრივ ინგრედიენტებისგან შედგება ასევე და თქვენი შვილისთვის უსაფრთხო პროდუქტია, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ხარ მშობელი, პირველ რიგში შენი შვილის უსაფრთხოებაა შენთვის და ეს პროდუქტები ამის საშუალებას იძლევა და თან იძლევა სხვისი შვილების უკეთ ყოფნის საშუალებასაც თქვენი ქველმოქმედების მეშვეობით, ასე ვთქვათ. Და ბოლოს 202 გვერდზე აი ესეთი არაჩვეულებრივი სურნელის მქონე სასაჩუქრო შეფუთვები, რომელიც არაჩვეულებრივი საჩუქარია და თან კიდევ პლუს ქველმოქმედებას ჩართვის საშუალებას გაძლევთ. კარგი, ახლა გადავიდეთ შემდეგ პროდუქტებზე, რაზეც ძალიან მინდოდა რომ მესაუბრა. პირველი, რამაც ამ კატალოგში რომ ჩავიხედე, პირდაპირ დამიძახა და მითხრა რომ მე შენი უნდა გავხდეო, აი ეს უსაყვარლესობაა ჩემო მეგობრებო. მინდა რომ შეხედოთ და ნახოთ რამდენად საყვარელი წინდები არის ჩვენი კატალოგის სიახლე. ახლა მოდით ჩვენ ერთად გავხსნათ ის აი ასე. ჩე რა საინტერესო და ლამაზი შეფუთვა აქვს, არა? საჩუქრადაც ძალიან ლამაზია. თუმცა მე ჩემთვის მინდა ეს და გადავწყვიტე რომ ჩემი თავისთვის გამეკეთებინა ეს საჩუქარი და ჩემი ოჯახის წევრებისთვის სხვა საჩუქრები ავირჩიე. მოდით ახლა გავხსნათ, ისე რომ ეს ხუთიც არ გავაფუჭოთ, იმიტომ რომ ულამაზესი ხუთია და ვფიქრობ რომ ძალიანაც გამომადგება. და გამოვაძვრინოთ ჩვენი მელაკუდები. ძალიან საყვარლად გამოიყურება, ჩემო მეგობრებო. აი ასეთი წინდებია, არის უსაყვარლესი და ერთი სული მაქვს, როდის შევიმოსები ამ წინდებით და როდის წავიკითხავ ჩემ საყვარელ წიგნს. აი ასე გამოიყურება, ძალიან მომწონს. აი ესეთი არის კატალოგში. ეს ერთი. შემდეგი, რაზეც მინდა რომ გესაუბროთ, არის აი ესეთი სამეული ახალი სხეულის მოვლის საშუალებების. ეს არის ხელის და ტანის გელი, თხევადი, რომელიც შედგება რძის, თაფლის და ერთი წუთი, ესე იგი ეს არის, ნახეთ რომ არ შევცდე. საოცხოა ამსალური არომატი ლავანდის და ქარვის თბილი ნოტებითო. ანუ ის შეიცავს გარდა რძისა და თაფლისა ლავანდის თბილ ნოტებს, რაც მე ძალიან მიყვარს. აი ესეთი ტანის კარაქია ეს კრემი, უფრო სწორად ტანის და ხელის კრემი, თუმცა ძალიან ესეთი არაჩვეულებრივი სურნელი აქვს, მოცულობა არის ძალიან დიდი და თან ისეთი კონსისტენციის არის, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი ხანი გასტანს და არ დასრულდება. 300 მილილიტრი არის თხევადი საპონი და 250 არის კრემი. და ასევე ამ სამეულში შედის აი ესეთი საპონი. მე ამ ბოლო დროს ძალიან მივეჩვიე ესეთ საპნებს, იმიტომ რომ თუმცა რა თქმა უნდა ისინი უნდა იყოს ინდივიდუალური მოხმარების, ანუ არ უნდა აგერიოთ ოჯახის წევრებს ერთმანეთის, იმიტომ რომ ძალიან ესეთი ინტიმური და ჰიგიენური საგანია და ძალიან გირჩევთ ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი, სხვადასხვა არომატის, სხვადასხვა ფუნქციების საპნები არის ორი ფლეიმის ქსელში და ნახეთ და აგემოვნეთ, მოიწონეთ. აი ესე გამოიყურება ეს სამეული კატალოგში. შემდეგი, რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, არის აი ესეთი ხელის კრემების ტრიო სამი არომატით. აი ესეთ ხუთშია წარმოდგენილი. და როდესაც ხუთს გავხსნით, შიგნით დევს სამი ცალი ხელის კრემი. აი ესე გამოიყურება. ეს არის პიონი, ეს არის იასამანი და ეს არის ჟასმინი. სამივე არის არაჩვეულებრივი სურნელის მქონე
გააჩნია თქვენ იონი უფრო გიყვართ, იასამანი თუ ჟასმინი. Ასე რომ ეს სამიც აი ესე გამოიყურება კატალოგში და არაჩვეულებრივია. Amis gaida patara liriuli gadakhvevasavit minda rom ai eseti stensili gachvenot gavxni ekhla me amas da shignidan gamovazren ai aset utsnaur ragatsas vis sheudzlia mitkhes ra aris es zan zainteresa shekitva getqvit ra aris es es aris konturirebis sashualeba an visats uchirs imis gaanalizeba თუ სად უნდა დაიტანოს კონტურის მდგომარეობა და სად highlight-ის, ასე ვთქვათ. აი ასე დაიდებს სახეზე და ზედა ნაწილს highlighter-ით შეიფერავს, ქვედას კონტურირების მდგომარეობით და გადაიყვანს და გამოუარა ჩვეულებრივი მაკიაჟი. აი ესე გამოიყურება და ესეც ამ კატალოგში შეგიძლიათ რომ იხილოთ და ნახოთ. ჩემო მეგობრებო. და ბოლოს ბოლო რიგით, თუმცა არა ბოლო მნიშვნელოვნებით, აი ესეთი სადღესასწაულო, ასე ვთქვათ, სურნელის მქონე საპონი და ხელის კრემი მინდა რომ გაჩვენოთ, რომელსაც აქვს ძალიან ესეთი სასიამოვნო სურნელი. Da, ესეთი მოტკბო სურნელი არის, ცოტა ვაშლიურევია, ცოტა ვანილიურევია, აი რაღაცა გარდამავალია. აი ესე გამოიყურება. შიგნით აქვს საპონი, რომელსაც გავხსნი და გაჩვენებ როგორი პრინტი აქვს, იმიტომ რომ ულამაზესია. აი მართლაც რომ გამოყენება, დაგენანება ისეთია, ნახეთ. ესეთი კანფეტი ბანტით. და არაჩვეულებრივი სურნელი აქვს. თითქოს ჟელიბონია, მინდება რომ ჩავკბიჩო. ძალიან გემრიელია. უბრალოდ სწორად ესე გეგონება რომ ძალიან გემრიელია, არა და საპონია. მაგრამ ნუ ისეთი სუნი აქვს რომ მოგინდება რომ შეჭამო. და ხელის კრემი. არაჩვეულებრივი ნაკრები, ასევე არაჩვეულებრივი საჩუქრის, საჩუქრად რო ვიღაცას წავუღო, მაგალითად ამისთვის ჩვენია. ჩემო მეგობრებო, დღეს ჩვენი სიახლეები, ჩვენი ფასდაკლებები და ასე შემდეგ, ამით დასრულებულია. მე ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი ახალი ესეთი თავის შესაქცევი ნიმუშებით და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კმაყოფილები იქნებიან ჩემი ოჯახის წევრებიც, თავიანთ საჩუქრებით, რითიც, რა თქმა უნდა, უფრო და უფრო კმაყოფილი ვიქნები მე. და ეხლა მინდა რომ იმისთვის, რომ კიდევ უფრო კმაყოფილები დარჩეთ თქვენ, დავაანონსო გათამაშება და გათამაშების წესები. პირველ რიგში რაც უნდა იცოდეთ არის ის, რომ გათამაშება ხვალ დღის ბოლომდე გაგრძელდება, ამიტომ უნდა იჩქაროთ. და ეს ვიდეო აუცილებლად შეინახება და დაიდება ინსტაგრამზეც და დაიდება ფეისბუქზეც. უნდა იცოდეთ კიდევ ის, რომ გამარჯვებულები არ მეორდებიან, ინსტაგრამზე ცალკე გამარჯვებული იქნება და ფეისბუქზე ცალკე, იმისთვის რომ ჩვენ უფრო მეტი თქვენგანის გახარება შევძლოთ. და ასეთია პირობა. თქვენ უნდა დაწეროთ ამ ვიდეოს კომენტარებში კომენტარი. ამ კომენტარში უნდა დაწეროთ hashtag ფერადი პარასკევი, ესე ქართული ასოებით. და ერთი წუთით რო არაფერი შემეშალოს, ხო? ესე იგი, ერთი მეგობარი უნდა მონიშნოთ. და ინსტრუქცია უნდა დაურთოთ, რომ ესე იგი, უნდა მოიწონოს თქვენი კომენტარი ბევრმა ადამიანმა. და ესე იგი, ყველაზე მეტი ადამიანი ვის კომენტარსაც მოიწონებს, ის ადამიანი გახდება გამარჯვებული და მიიღებს ერთი წუთით სად არის ჩემი ტუში, კიდევ ერთხელ უნდა გაჩვენოთ. ვერ ვიტყო. აი ესეთ ტუშს მიიღებს საჩუქრად. პირდაპირ სახლში მიართმევენ ასეთ ტურს. ერთ ადამიანს ინსტაგრამზე და ერთ ადამიანს ფეისბუქზე. ანუ კიდევ ერთხელ რომ აგიხსნათ, კომენტარში თქვენ უნდა მონიშნოთ hashtag ფერადი პარასკევი, უნდა მონიშნოთ თქვენი ერთ-ერთი მეგობარი, ვინც გნებავთ,
თითო კომენტარში თითო ადამიანი მონიშნეთ, შეგიძლიათ ბევრი კომენტარი დაწეროთ და უნდა დაურთოთ ინსტრუქცია, რომ ესე იგი მოიწონონ და დაგეხმარონ გამარჯვებაში. Რაც უფრო მეტი ადამიანი მოიწონებს თქვენ კომენტარს, უფრო მეტი შანსი გაქვთ იმისთვის, რომ გაიმარჯვოთ. ყველაზე მეტ მოწონებიანი კომენტარი ინსტაგრამზე და ფეისბუქზე თითო-თითო ადამიანი მიიღებს საჩუქრად ამ არაჩვეულებრივ ტურს, რომელიც მართლაც არაჩვეულებრივია და მეც ძალიან მომდონს. ამით, ჩემო მეგობრებო, დასრულებულია ჩვენი პირდაპირი ჩართვა. ერთი იმას გაჩვენებს, რომ ეს ნახატი გუშინ დავასრულე და შემიფასეთ, ჩემი დახატულია. Mă gândesc la amazia. La uite, ide la gitrat. Ide la gitrat, imaș, am zalie de dimagloba cu radu, bistuis, am tuli periodis vitare bași, zalie nici nu am ani, isrom, etmane tenu prohșiri, da, ufra sa halisa comunicație, bic condus colmeda. Magloba cu ala, cu antagan, romelic mismenda, romelic mi urepta, romelic adaigala, da. Ce-am tuis, zalie am berus nici naus. Ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში და იმედი მაქვს რომ ყველა ძალიან ჯანმრთელად და კარგად გრძნობთ თავს და გისურვებთ რომ ძალიან სასიამოვნო და ძალიან ესეთი მომგებიანი შავი და ფერადი პარასკევი ქონოდეთ. დაგემშვიდობებით. ნახვამდის.